მოგესალმები ჩემო საპარლებო. დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან საჭირბოროტო და ძალიან აქტუალურ თემაზე საუბარი. ეს ეხება იმ სიტუაციას, რომელიც მთელს მსოფლიოში არის დღეს ძალიან საგანგაშო, მაგრამ საქართველოში ძალიან უცნაურად და ძალიან ცუდად ჟღერს, ესე ვთქვათ. ეს არის თაობების დაპირისპირება და არა ურთიერთგაგება. ის, რაც დღეს ხდება საქართველოში, არის ჩვენი ეთნოსისთვის, ჩვენი კულტურისათვის, ჩვენი ადაწესებისათვის აბსოლუტურად მიუღებელი და არის სრულიად გარედან თავსმოხვეული. მე მეტიც შევარ დაბეჭდილება, რომ ეს არის გლობალისტების დაკვეთა, რომელსაც ასრულებენ გარკვეული არასამთავრობო ორგანიზაციები და თითქოს და პოლიტიკური მოღვაწეები, რომლებიც სინამდვილეში ემსახურებიან ფულის გამო ერის გადაგვარებას და განადგურებას. ტრადიციების მოშლა, ყველაფერი ქართულის ნიველირება, თილიკი, დავიწყება, ეს არის კატასტროფა, რომელიც ჩვენი ერისთვის დამღუპელია. იმიტომ რომ პატარა ერების გადარჩენის მექანიზმი და საიდუმლო არის სწორედ ჩვენს მის ადაწესებში, ყველას თავისი ტრადიციებია. და ჩვენი ტრადიციები, მინდა გითხრათ, არის საუკეთესო, რომ მიმოიხედო და შეისწავლო მთელი მსოფლიოს კუთხეების, ერების, ადაწესები, ისტორია. ჩვენი არის გამორჩეული და როგორც ახლა ირკვევა, იგივე ჩემი გადაცემებიდან იცით თქვენ, ის არამარტო საუკუნეებს, არამედ ათასწლეულებს მოიცავს. ჩვენი სახელმწიფოებრიობა, ჩვენი ენა, ჩვენი კულტურა არის განსაკუთრებული და ამაში უკვე ეჭვი არავის აღარ ეპარება. აი ამ თემაზე სასაუბროდ მე მოვიწვიე ძალიან პატივცემული ადამიანი, რომელსაც მე დიდ პატივს ჩემდა, ძალიან ვაფასებ მის აზრს და ქართველი ხალხის უდიდესი ნაწილისთვის ის არის დიდი ავტორიტეტი. ეს არის საზოგადო მოღვაწე, პოეტი, მწერალი, პროფესორი ბატონი ვაჟა ოთარაშვილი. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ის მიგრძალავს თავისი რეგალიების თქმას და თავისი პროფესიებისა. ის ყოფილა, როგორც მე გავარკვიე, ასევე თეოლოგი, პროფესიონალი, რომელსაც სასულიერო აკადემია დამთავრებული, დოქტორანტურა, ნუ რა მნიშვნელობა აქვს, თვითნასწავლი არ ახალ ყოველ შემთხვევაში. და ასევე ძირითადი სპეციალობით ყოფილა კიბერნეტიკოსი და კიბერნეტიკოსებს მოიხსენება კიდე სხვანაირი ხედვა, სხვანაირი ანალიზის სუნარი. და ამიტომაც არის, რომ ამ ადამიანს გარდა ეროვნული და პატრიოტული სულისკვეთებისა და იმ ცოდნისა, რომელიც მას აქვს მიღებული საქართველოს ლიტერატურის და ისტორიის განხრით და მსოფლიო ისტორიის განხრით, მას თურმე ჰქონია კიდევ აი ესეთი პროფესიული უნარჩვევები, ანალიტიკური, როგორც იცი რა, ჩვენ თუ არ ვილაპარაკებ ჩვენ თავზე, ახლა ის დრო აღარ არის, როცა სხვა ლაპარაკობს ამაზე. იმიტომ მომეციუფლება, რომ ჩემი აზრი გაუზიარო ადამიანებს, იმიტომ რომ თურმე ამას ჰქონია მნიშვნელობა და თურმე ძალიან უყურებენ რეგალიებს, იმიტომ რომ სნობიზმიც მაინც არის. რეგალი შეიძლება ჩემთვის უძრწასესია. მადლობთ კომპლიმენტზე. თვითონ პროფესორი და აკადემიკოსისგან. ბატონო ვაჟა, ნუ თქვენი ღვაწლი ახლა როგორც იბრძვით თქვენ ყოველ წელს, ყოველ დღე, ყოველ ახალ თემაზე, რომელიც ეხება საქართველოს ტერიტორიების გასხვისებას, საკანონმდებლო რაღაცა ლაფსუსებს, რომელსაც უკვე ლაფსუსი აღარ ქვია და ირკვევა, რომ შეგნებულად მიზანმიმართული ხასიათი აქვს. აი ამის წინააღმდეგ როგორ იბრძვით და ხშირად მარტო შიშველი ხელებით, მე ნუ ტარს გიგრავთ ხოლმე ყოველთვის და როდესაც ხედავ აი თქვენ გამოსვლებს, ყოველთვის გულგრილი არ ვრჩები და მე მგონი საღად მოაზროვნეთ არც საქართველოს გულშემატკივრის პოზიცია ემთხვევა ჩემ პოზიციას. ეხლა რატო გადავწყვიტე მე დღეს ამ გადაცემის გაკეთება? ისეთ ცოტა შეშფოთებული ვარ იმითი, როგორი მიძინებულია ქართველი ერი თითქოს ერთი მხრივ. და სულ ამაზეა ლაპარაკი იგივე სოციალურ ქსელებში, იგივე ტელევიზიებში. და არის რაღაცა ცალი კუთხით, ერთ კარში თამაში, ესე ვთქვა, ხომ? სულ ტარდება ის პროგრამები, სულ გვესმის იმ ხალხის გამოსვლები, ის პროპაგანდები, რაც არის მიმართული ერის არასაკეთილ დღეოდ, არამედ საწინააღმდეგოდ. განსაკუთრებით მე ჩახედული ვარ მოგახსენებათ აი ამ ჯანმოს თამაშებში, აი ამ პანდემიის მოლოდინის მზადებაში და აი ამ კუთხით, რასაც ხედავ, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი ჩემთვის. და ვცდილობ უკვე რამდენიმე თვეა, რომ ხალხს მივაწოდო ინფორმაცია, გავაგვიზო. დიდ საქმეს აკეთებ ძალიან.
ვერ ვადებინებ, არ ვიცი არჯერად, მაშა არ ვიცი ვერ ხვდებიან ამ სიღრმეს, ამ პრობლემისა, თუ რა ხდება გაუგებარია ჩემთვის. მაგრამ ერთი იყო 17-ში, როცა გამოვიდნენ ოჯახის სიწმინდის დასაცავად ქუჩაში ქართველები, მაშინ მომეცა იმედი, რომ აი ის ხალხი არის ჩემი თანამოაზრე, ვინც იქ იყო. და მეორე მომეცა ახლა იმედი, როდესაც ჩვენმა გუნდმა ესეთი სასიხარულო რეზულტატი დადო და ესე გავახარა და როცა გავიდა 45,000 გულშემატკივარი იყო ოფიციალურად აღრიცხული ჩასული და რამდენი კიდე ისე რომ არ ვიცით და როცა ნახე ეს რეაქციები, ეს სიხარული, ეს უფრო კიდე უფრო გამეხარდა ვიდრე თვითონ გუნდის გამარჯვება, იცით. იმიტომ მომეცა იმედი, რომ ერთს მაინც არ ძინავს და შერჩა რაღაც ემოცია. და აი ჩემი გადაცემები ემსახურება იმას უკვე რამდენიმე თვეა, რომ გავაღვიძო ჩვენი გენეტიკური კოდი. გავაღვიძო თვით გადარჩენის ინსტინქტი, რომელიც ჩადებულია ადამიანებში, ოჯახებში, ერში და ყველა ცოცხალ არსებაში. და ნელ-ნელა ვფიქრობ, რომ ეს ხდება და გარდა ამ ფეხბურთისა კიდე რა ხდება? იქ ჭიდაობაში, რაღაცა რეგიონში, იქ ხალების ჭიდაობაო, ხა ხალის ჭიდაობას არ მივსამები დიდად, მაგრამ ის რადგან არის და ქართველმა აიღო, ეგეც უკვე კარგია. ჭადრაკში ბევრ უკვე რამე რა გამოჩნდა, ყავჩეთში იმდენი ოქროს მედალი, იმდენი პირველობა, იმდენი ისა. მუსიკაში ნახეთ რა ხდება, სიმღერაში რა ხდება, კონკურსებში, ცეკვათამაში, ყველგან უცებ აი ამ გენმა თითქოს იფეთქა ამ ახალგაზრდებში. მაგრამ სამწუხაროდ ხდება რა. ეს ახალგაზრდები, როგორც ხედავ, დაიწყო ორ კატეგორიად. ერთი არის აი ის, რომელიც ჯანსაღია, გააქე საქართველოს დიდება, ღირსება, ისტორია, კულტურა, ხო? თუნდაც სპორტის და ცეკვათამაში და სიმღერის კუთხით. და მეორე, რომელიც გარბის ამ რეალობიდან და მიდის იქ და ხდება მონა ვიღაცის, ან ნარკომანდება, ვერ პოულობს თავის ადგილს. და კიდე ერთი რა, აი ეს გენეტიკური კოდი, რომელსაც მე ვლაპარაკობ, და არის ძალიან ძლიერი და შახაბასაც კი აშინებდა, აი ამ გენეტიკური კოდის გაღვიძება რო ხდება და მე დაშენ თუ ხედავთ, ამას ხედავენ ძალიან ყურადღებით, ვინც გვაკვირდება, ანუ ეს გლობალისტები, ვინც მსოფლიო გადანაწილებას ეწევა დღესდღეობით, ხო? და მე ვფიქრობ, რომ ისინი რას აკეთებენ? ისინი აკეთებენ საუკეთესო გონიერი ტვინების გადარჩევას, რაც სოროსმა დაიწყო დიდი ხნის წინ, წაყვანას, და ფაქტიურად ამუშავებენ უკვე თავის ქვეყანაში. უქმნიან გარკვეულ კარგ პირობებს და ის ბავშვები აქ დაბრუნებლები აღარ არიან უკვე. ან თუ დაბრუნდებიან, ისინი და მასი შვილებიც უკვე აღარ იქნებიან ის ქართველები და იმ ტრადიციების მატარებლები და შემფასებლები, თუმცა თუნდაც შემფასებლები. და აი ეს მინდა, რომ აი შენი კუთხით როგორ ხედავ შენ აი ამ პრობლემებს, რაში ხედავ გამოსავალს? მე შესავალი გამიგრძელდა, მაგრამ შესავალი არ არის, არის ჩემი პოზიცია, რომ ის გამოხატვაც მინდა შენთან ერთად და ვიცი რომ თანხვედ რაში ვარ, მაგრამ აი შენებური კუთხით მინდა ამის ახსნა და რა გავაკეთოთ. ერთია რომ ვაკრიტიკებთ ყველაფერს, ხედავთ, უხსნით, მაგრამ გამოსავალი რა ვქნათ? მოგახსენებთ, ბე თუ შეიძლება ეთქვა, შვიდან დავეწყებ თქვენ ახსენეთ სოციალური ქსელი და სოციალური ქსელი სამწუხაროდ თავისი დადებითი მომენტების გარდა უარყოფითი ფსიქოლოგიური მომენტით გამოირჩევა, რომ ადამიანი თავის ემოციურ გამოხატულებას ამ სოციალურ ქსელში ხარჯავს და მე მათ კლავიატურის ბრჭყალებში ლომებს და მგლებს უწოდებ. კლავიატურით მათ შეიძლება ისეთი შექმნან ილუზია, რომ დიდგორს კი არა, შეიძლება მთელი მსოფლიო დაიპყრონ. მაგრამ სინამდვილეში, როდესაც საქმე საქმეზე მიდგება, როდესაც სამშობლოს დაცვა ასაჯირო, თუნდაც ქუჩაში გამოსვლა, თუნდაც ხმის ამოღება, სხვადასხვა პრობლემებზე ეს იქნება ხეთავს მოხეული გარკვეული ბოროტიძალების გან, პანდემია, აცრების ეს მთელი ანტისახალხო კამპანია და ასე შემდეგ, ეს ხალხი იმ კომპიუტერთან, იმ კლავიატურაზე ცლის თავის ემოციებს და დამთავრებულია. ამიტომაც აი ეს ინდიფერენტიზმი სწორედ აქედან მოდის, იცით? და ამ კლავიატურამ
ამ ინფორმაციულმა ტექნოლოგიებმა ადამიანები ადამიანებს დააშორა. აი მაშინ უფრო ხშირად ჰქონდათ მიმოსვლა, ნახვა, როდესაც უბრალო რაღაცა აზიკი ავტობუსები და ისინი დარბოდნენ და ასეთი ავტობუსები ხო მახსოვს, აი გვერდზე სახელური ჰქონდა და ისე იღებოდა კარები, მაგრამ მაშინ მაინც მიდიოდა და მოდიოდა ხალხი. აი ეს დაკარგა თითქოს დღევანდელმა საზოგადოებამ. ეხლა რაც შეეხება ამ ყველაფერს, აი თაობებზე რო ვსაუბრობთ, ეს არის ანტიქართული განათლების სახელმწიფო პოლიტიკის შედეგი. 32 წელია საქართველოს ცნობიერი დაანგრევა მიმდინარეობს. ანუ ფაქტიურად 34 წელია საქართველოს ცნობიერი დაანგრევა მიმდინარეობს და უნდა შეთანხმდეთ იმაზე, რომ ჩვენ დღეს ვართ კოლონია. ამერიკის შეერთებული შტატების კოლონია დღეს საქართველო და დასავლეთ ევროპის. და კოლონიალურ ქვეყნებში თუ გავიხსენებთ ჩვენ არის თქვა ჯოვან ლუის რომას სპარტაკი, იქ არის პირდაპირ დოქტრინა მოცემული, მონა, იგივე კოლონია, უნდა იყოს მშიერი, უნდა იყოს უცოდინარი, რომ თავისი ბატონის ბრძანება სიტყვა შეუბრუნებლად შეასრულოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მინდა დიდი ილია ჭავჭავაძის სიტყვები გავიხსენო, რომელიც მან გარდაცვალებამდე 5 წლით ადრე ბრძანა განათლების პრობლემებთან დაკავშირებით, რომ ქვეყანა მაშინ არის ღარიბი და განადგურების პირას, როდესაც განათლებული და გულანთებული ადამიანების ნაკლებობა, განსაკუთრებით თუ ეს მომავალთაობას შეეხება. ამიტომ შექმნეს წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება ჩვენმა დიდმა წინაპრებმა, რომ სწორედ ეს განათლების პრობლემა მომავალთაობაში აღმოფხვრილიყო. ჩვენთან რა მოხდა? განსახურდიას დროს ძალიან ცნობილი პიროვნებდა ღრმად პატივცემული გამოჩენილი მეცნიერი ელისბარ ჯაველიძეა, განათლების მინისტრი. შემდეგ ბატონი თამას კვაჭანტირაძე, ასევე განათლების სფეროში ცნობილი მკვლევარი პროფესორი, ყვაწმოსილი პიროვნება. შემდეგ გუჩა ყარაცხელი, ასევე ცნობილი მეცნიერი და ინსტიტუტის დირექტორი. აი ნახეთ, სააკაშვილის პერიოდში ვინ მოყავთ განათლების მინისტრად? ალექსანდრე ლომაია, რომელიც ღებულობს სწორედ ამ მასონურ დაკვეთას ასრულებს ბრწყინვალედ და განათლების კანონს ღებულობს, არა? და იწყება განათლების სისტემის დანგრევა. რეები არ მოიგონეს, ესე იგი ლოტოტრონით დირექტორების დანიშნა, მერე ინგლისური ენის მასწავლებლების შემოყვანა, გახსოვთ 10,000, რა მორალური ზნის ხალხი შემოიყვანა სააკაშვილმა, ეს კიდე მეორე საკითხი და ყველამ ზეპირად იცის, იქ მთელი ბოზბანდა შემოიყვანა საქართველოში. და ვითომ ინგლისურს ასწავლიდნენ. აქ ეს არანაკლები გახდა. დიახ. აი ამ განათლების სახელმწიფო პოლიტიკის დანგრევა სწორედ ამ საკანონმდებლო ბაზაზე მოხდა. შეიცვალა სახელმძღვანელოები, შეიცვალა საათური განაწილება, ღვაწლმოსილი პედაგოგები გაუშვეს სკოლიდან. ეხლაც კი ქართული ოცნების პერიოდში ნახე რა გააკეთეს, იმ დაკვეთას ასრულებენ ისევ და პენსიონერ პედაგოგებს, რომლებსაც ის ძველი ცოდნა, ძველი ავტორიტეტი, ძველი სიყვარული მომავალი თაობისა და სამშობლოს ჰქონდა, შესთავაზეს, რომ იცით რა, ჩვენ ამ 2 წლის ფულს წინდაწინ მოგცემ თქვენ წადით სკოლებიდან. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს რატო გააკეთეს რა? ხალხის და მომავალი თაობის ბედნიერებისათვის? ანუ ჩვენ ხელისუფლებაში გვაქვს ხოცნაცური ბანდა, ეს არის ერთი და იგივე პოლიტიკური ძალა, მე პოლიტიკაზე არ ვსაუბრობ, მაგრამ ვსაუბრობ განათლების სახელმწიფო პოლიტიკაზე, მე რომ ყველაზე დიდი პოლიტიკა არის სწორედ განათლების სახელმწიფო პოლიტიკა და კულტურის სახელმწიფო პოლიტიკა, რომელიც ერის როგორც სახელმწიფოს ფუნდამენტის ქართული ერის მთავარ ჩამომყალიბებელ ძალად. და რა ხდება? საერთოდ დაიყვანეს ხინკლის კეთებამდე და ხაჭა. და ნახეთ რა ხდება ახლა განათლების სახელმწიფო პოლიტიკაში. დაანგრიეს მეცნიერება, გაყიდეს კვლევითი ინსტიტუტები. კვლევითი ინსტიტუტების იმ საკონფერენციო და კვლევით ლაბორატორიებში სახინკლეები, რესტორნები, ღამის ბარები,
კაზინოები, ტოტალიზატორი მასობრივად არის გახსნილი. ეს მარტო თბილისს არ შეეხება. ეს ეხება ქუთაისსაც, ეს ეხება ბათუმსაც, ყველა დიდ ქალაქს საქართველოში. აბსოლუტურად მოშლილია კვლევითი სამუშაოები. ნახეთ, დაამცირეს მასწავლებელი, ვითომ ბავშვთა უფლებების დაცვა, მასწავლებელს შენიშვნის უფლების, შენიშვნის მიცემის უფლება ჩამოართვეს. იმის მაგივრად, რომ სკოლებში შეეყვანათ ქრისტიანული სამღვდელოება, ჩვენი მღვდლები და ქრისტიანული ეკლესიის ისტორია ესწავლებინათ, რელიგია ესწავლებინათ, განდევნეს საერთოდ რელიგიის სწავლება სკოლებიდან და შეიყვანეს მანდატურები სააკაშვილის დროს, ხო? ანუ იგივე კაპრალები, რომლებმაც დასჯის ფუნქცია ჰქონდათ ბავშვებთან და აქვთ. ანუ არავითარ შემთხვევაში ჩვენ ეს არ უნდა დავუშვათ, აი ახალი ხელისუფლება უნდა მოვიდეს, გამოსავალი რა არის? ხოცნაცური ეს ბანდა სახელისუფლება უნდა წავიდეს, რომ შეიცვალოს განათლების სახელმწიფო პოლიტიკა და რატო? ნახეთ, აი ახლა უცხოელი თავის საქმეს აკეთებს. ხდება ტვინების გადინება. ბავშვების მშობლებს უხარიათ, ჩვენთან არის თქვა, მე ახლა კი ბატონო, მივესალმები ბრიტანულ სკოლას, იტალიურ სკოლას, ამერიკულ სკოლას, აკაურ სკოლას, ევროპულ სკოლას, ამ მაგრამ ნახეთ რა ხდება. ნიჭიერ ბავშვს ეგრევე ეტყობა, რომ ეს არის უნდერკინდი, ხო? ამას იტაცებენ და 100%-იან დაფინანსებას აძლევენ. მშობლებს უხარ ეცი, ჩემი შვილი წაიყვანეს საფრანგეთში, ჩემი შვილი წაიყვანეს ამერიკაში, ჩემი შვილი წაიყვანეს გერმანიაში, ჩემი შვილი წაიყვანეს ინგლისში, 100%-იან დაფინანსება აქვს. ის თავის სამშობლოში აღარ ბრუნდება, როგორც ქართველი. და ამ ჩვენ სახელმწიფოს აკლდება თავისი სისხლი, რომელმაც უნდა გაამრავლოს, უნდა გააძლიეროს, გენეტიკურად წინ უნდა წაიყვანოს ჩვენი ერი. აი ამაშია საქმე. ეს პოლიტიკა ჩვენმა დიდმა წინაპრებმა იცოდნენ, როდესაც პეტერბურგში მიდიოდნენ სასწავლებლად. პეტერბურგში არავინ არ დარჩენილა, ყველა დაბრუნდა. ბოლო თაობაც კი, ვთქვათ იგივე ივანე ჯავახიშვილის თაობა, რომელმაც პირველი დისერტაცია საკანდიდატო იქ დაიცვა, ხო? ძველი საქართველოს და სომხეთის ქალაქებთან 1905 წელს. მაინც დაბრუნდა რა, 11 წლიდან აქ არის უკვე. ყველა აბსოლუტურად, მე აღარ ვამბობ ახლა ილია ჭავჭავაძეზე და სხვებზე, თერგდალეულებზე, ახლა ეს ისტორია იცის მაყურებელმა ზეპირად. და აი ეს აღარ ხდება ჩვენთან. ან თუ ბრუნდებიან, ან შეცვლილი ცნობიერებით, ან შეცვლილი სექსუალური ორიენტაციით, ან შეცვლილი საერთო ქართული სულიერება დაკარგულები ბრუნდებიან. და ეს შეგნებულად ხდება. ერის განადგურება მიდის, ქართველი ერის განადგურება მიდის, ამ ღვთისმშობლის წირხვედრი ერის, ამ ქრისტეს კვართის მატარებელი ერის. და ეს არ არის შემთხვევითი. სწორედ განათლების სახელმწიფო პოლიტიკის შედეგია, რომ იცი რა, პროფესორს უნდა ჰქონდეს რაღაცა გროშები, როგორ უნდა გაზარდოს, თქვა 700-800 ლარზე პროფესორმა დოქტორანტი. შესაბამისად დოქტორანტურის სწავლა ძალიან მაღალია, ასევე გადასახადები ძალიან მაღალია უნივერსიტეტებში და იქ დამთავრების მერე პერსპექტივა ნული. ეს გადასახადების ამ მოდელს მე არ ვეთანხმებ. მე მაგალითად ვფიქრობ, რომ ის უმაღლესი სასწავლებლები, რომლებიც ტრადიციულად არსებობდა და ჩვენი წინაპრების ბიუჯეტით არის, ფულით და ბიუჯეტით არის აშენებული, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი, იგივე გპი, ივანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტი, ილიამ სროიძახიან სულხან საბას სახელობის ინსტიტუტი პედაგოგიური, თელავის, გორის, ეს ყველაფერი არის სახელმწიფო და კერძო რო გახადეს და ხალხს ფულს ახდევინებენ, უკანასკნელ ზროხას რო ყიდის გლეხი, რომ შვილმა ისწავლოს და შვილი რო სწავლობს იქ და ნულია მისი შედეგი, როცა ამთავრებს, ეს უკვე ქვეყნის დაღუპვა. ეს არის სულ ერთმანეთზე გადაბმული ჯაჭვები. და ეხლა ამას დავუმატოთ ჩვენ ის, რომ ქვეყნიდან რამხელა მიგრაციის ტალღა რა და გადის ახალგაზრდობა, რომელიც სწორედ ერის გამრავლებელი უნდა იყოს. კაი, აფხაზეთში და სამაჩაბლოში ჩაწვნენ ბიჭები სამშობლოსაც ბრძოლაში გმირულად.
მოიცელა ეს თაობა. ეხლა ამ თაობას ავტომატით არ ცელავენ. ამ თაობას ერეკებიან. შენ როგორც გერმანიაში წადიკი ბატონო, აი ბილეთი იაპირის, აქედან გაფრინდი, იქიდან გაფრინდი, ესე გადადი, ესე გადადი. ამ ეს ხო ყველა მიცის რა. როგორ გადადიან თქვა ამერიკაში, მექსიკიდან, იქიდან ევროპაში როგორ მიდიან, ქუთაისის რეისები უფრო იაფია თბილისთან შედარებით. ანუ ერეკებიან ხალხს, ანუ სახელმწიფო პოლიტიკა არის ანტიქართული და ამისი ყველაზე ძლიერი გამოხატულება არის განათლების სახელმწიფო პოლიტიკაში. ნახავ სახელმწიფოებს. ბაჟა, მაპათია შეგაწყვეტინებ. გეთანხმები სრულიად, რომ ეს რაღაცა ჩვენი პოლიტიკის უნიათობა მეგონა დიდხანს, მაგრამ ეხლა რაღაც კანონზომიერებათაც მეჩვენება. იგივე ფეხბურთს დავბრუნდები, რაც დღეს არის აქტუალური, ხო? არასოდეს არ ვიყავი ფეხბურთის ფანი და ნუ ეხლა კარგი თამაშებია და მე ჩავერთო მას უყურებ. მე გამარჯვებას ვსურვებ ჩვენ ბიჭებს. მივესალმები, რომ მათ გამარჯვებას სულით და გულით და ვსურვებ გამარჯვებას ესპანეთთან, ხვალე თამაშია. თამაშია 20-ში. ნუ ჩვენი გადაცემა რო გავა უკვე გვეცოდინება რეზულტატი. მაგრამ ყველა შემთხვევაში ას განკეთეს ეს რა თქმა უნდა საოცრება. და აჩვენეს რომ აი ეს არის გენის ყივილი, ცი. გენის ყივილი გამო ეს არის ქართველი ერის გენის ყივილი, რატო ნახეთ? აი რო უკვირთ რომ როგორ მოხდა რომ გიორგი სააკაძემ თქვა 8000-9000 კაცით ჩააწვინა ოსმალო თათარხანი ტაშისკართან ნახვეტარას ველზე, ხო? ან სხერტა ტაშისკარის ომი როგორ მოიგვა რა? იქვე ქვათახევის ვიწროებში და იმაში. აი ესე იგებდნენ, ცი. თორე მაშინ განსხვავებული იარაღი კი არისო, ავტომატი და ხელყუმბარა და ტყვიამტყვევი, არა? ხმალი, შუბი და სამშობლო სიყვარული, აი ეს იყო. და რწმენა უფლისა და ლოცვა უფლის ბრძოლის დაწყებამდე. ასე მოიგო მარტყოფი, არა? და აი ეს ნუ უკვირთ რომ ფეხბურთში იქნება, ჭადრაკში იქნება, კლავჭიჩი იქნება, შტანგა იქნება, რაგბი იქნება, ჭიდაობა იქნება, ხო? ყველგან ქართული გენის ყივილია, მაგრამ სამწუხარო რა არის, ცით? ამას თავისთვის იყენებს ხელისუფლება, როგორც საარჩევნო კამპანიას. თითქოს მისი დამსახურება ეს მოგება, არა? ეს არის ქართული გენის. უნდა გააკეთოს და დააფინანსოს. ეს არის ქართული გენის ყივილი, რომ ქართველს აქ ძალიან ძლიერი გენი, მაგრამ ჩვენ უნდა ხელი შეუწყოთ, რომ განათლებული ხალხი აქ იყოს, აქ დარჩეს და პერსპექტივა ჰქონდეს. მაგის ხმა მინდა ზუსტად, ნახე, შენ იმას მოვაყოლე. აი ეს რო ავიღოთ მაგალითი, ხო? ეხლა რომ ჩავიხედე და შევხედე და გავეცანი ამ ბიჭების ბიოგრაფიას, ისტორიას, ყველა არის სადღაცა გამხდარი შემდგარი ფეხბურთელად. ანუ საქართველოში ვერ გაზარდეს ეს კადრები ძირითადად. ზოგი ესპანეთშიო, ზოგი არაბეთშიო, ზოგი სადღაც ზოგი უკრაინაში, ხო? იგივე პარასხელია. აი გაფრთხილება აი ამ კადრების იქნება ეს სამეცნიერო, ანუ ინტელექტუალური განათლე პოტენციალი თუ იქნება ასეთი ფიზიკური პოტენციალი თუ ხელოვნებად მცოდნე, ხელოვნების წარმომადგენელი, ხო? აი ამის გაფრთხილება არ ხდება, ამის აღზრდა ვერ ხდება. ეს ბიჭები ხო გენეტიკურად აღავრები არიან, აქედან წასულები არიან, იმიტომ აქ იყვნენ არ შემდგარები. აქ ვერ გავსარდეთ, აქ ვერ მივხედეთ, არა? იგივე მედიცინაში ნახე რა ხდება, მეწლების განმავლობაში ემაზრდა უფრო. დღეს თურქეთში გადის საქართველოს და სადიაგნოსტიკო და სამკურნალო ხალხი. იქ უფრო კარგად სვამენ თურქეთში, რომელიც ჯერ კიდევ რამდენიმე ათასწლეულების წინ იგივე საბჭოთა კავშირის დროს თურქეთი იყო საერთოდ ჩამორჩენილი, სოფლის დონეზე იყო მაქრი და საქართველოში იყვნენ კიტები, სოფლიო დონის მეცნიერები და ექიმები, მედიცინას გულისხმობ, ხო? საბჭოთა კავშირის მასშტაბით იყვნენ გაფანტულები ჩვენი უშკვიანესი ადამიანები, ანუ პოტენციალი ხონდა ძალიან დიდი. იგივე ღუდუშაურის აღმოჩენა, სოფლიო აღმოჩენა იყო, მისი კლინიკა დღეს სრულიად სხვა პროფილით არის და სხვა ორიენტაციით არის. ყველაფერი დაკარგულია და ტრავმებით მიდიან თურქეთში, რატომ? როცა აქ ჩამოდიოდნენ ჩვენთან მთელი მსოფლიოდან. აი ამის გაფრთხილების მაგრად გაფანტვა ხდება ამ ყველაფრის, როგორც კადრების, ასევე ცოდნის და იქნება შტაბისტილება, რომ საქართველოს მართლა განვითარებადი ქვეყანა, რომელიც ახლა იწყებს ევროკავშირის დახმარებით და ვიღაცა გაუგებარი უსქესო, უერო, გაუნათლებელი ადამიანების თითების ქნევით იქიდან. იმიტომ რომ ისინი ევროკავშირის დროშით არიან გაერთიანებულები და იქიდან მოძრავენ. ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანას საქართველოს განათლების დონით უსწრებდა, მეცნიერული აღმოჩენებით უსწრებდა, თავისი სამედიცინო სფეროს გრანდებით უსწრებდა.
ფარმაცევის მიღწევებით უსწრებდა და ასე შემდეგ, რომელი ერთი ჩამოთვალა. ეს არის შეგნებული ანტიქართული სახელმწიფო პოლიტიკის ბრალი, რის გამოც აიძულებენ. მე გავიხსენებ ახლა ერთ-ერთ ჯანდაცვის მინისტრს, რადგანაც თქვენ ჯანდაცვა ახსენეთ და ტიკარაძე იყო, თუ არ ვცდები, ქალბატონი, რომელიც მოუწოდებდა, რომ ყველანაირად შეუწყოთ ხელი, რომ ჩვენი ავადმყოფი პაციენტები თურქეთის კლინიკებში გავაგზავნოთ სამკურნალოდ, დიაგნოსტიკისათვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შეკაი ადამიანო, ამ ხელა ფულის გამოყოფას, ეს ამ ფულით სამედიცინო დიაგნოსტიკური აპარატურა იყიდე. შექმნენ ისეთი პირობები, რომ სამედიცინო უნივერსიტეტს რომ ამთავრებენ, მაღალ ხელფასზე კარგი სტუდენტები დაასაქმე, აღზარდე, კვალიფიკაცია აუმაღლე, თვითონ ექიმებს შეუქმენი პირობები, რაც შეიძლება მეტი. მეორეც გახსენდი უფასო საავადმყოფოები, თუ ჩვენ ევროპისაკენ მივდივართ, იგივე საფრანგეთში უფასო 10 საავადმყოფო უდიდესი, დიდი საავადმყოფო, სადაც შეუძლია თქვა ჩვეულებრივად ინტელიგენტს მივიდეს და იმკურნალოს. ან რა თუნდა ეს ცხრანაირი გადარიცხვები, გადმორიცხვები და ისინი, ხო, ეგეთ წოდებული სოციალური, როგორი სისტემა იყო, აწყობილი იყო ჯანდაცვის სისტემა რა. და აი ეს ყველაფერი დაანგრიეს შეგნებულად, რომ საქართველოს ქონოდა ესე განვითარებადი ქვეყნის, ანუ კოლონიური ქვეყნის სტატუსი. ამას არ იძახიან ხმამაღლა, თორე ჩვენ ვართ კოლონია. მე მოუწოდებ ყველა ემიგრანტს დაბრუნდეს საქართველოში, იმიტომ რომ საქართველოს სისხლისგან იცლება და ისევ აქ ცხოვრება და სიკვდილი გვერდჭიოს, ვიდრე უცხო მხარეში მონათყოფნას. აქ უმეტესობა წასულია მონური შრომისათვის, იქ მოხუცებს უვლიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ჩვენ უნდა ვაიძულოთ ჩვენი მთავრობები, რომ თვითონ ქართველებს შეუქმნან ისეთი პირობები ნორმალური ცხოვრებისა. რატო ამბობთ ახლა? დემოგრაფიული სიტუაცია არის ყველაზე კატასტროფული. მე ვარ საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის ეროვნულ პრობლემათა კომისიის წევრი. ბატონი ელიზბარ ჯაველიძეა ამ კომისიის თავმჯდომარე, ღრმად პატივცემული ცნობილი მეცნიერი. და აი ბატონმა ანზორმა, რომელსაც თორთელძემ, რომელსაც მიყავს ეს დემოგრაფიული სექტორი, დემოგრაფიული პრობლემები, განაცხადა უკვე ოფიციალური გაგაცნო, რომ 2050 წლისთვის მილევად ერების სიაში იყო ქართველობა. ეხლა ახალი მონაცემებით სიკვდილიანობის, შობადობის და მიგრაციის და ასევე უცხოეთიდან უცხოგენის შემოსვლის ტრენდის გათვალისწინებით აღმოჩნდა, რომ საქართველო 2050-ში კი არა, 2032 წელს უკვე არის მილევადი ერების სიაში. და ეს რას ნიშნავს? მე მინდა უპირველესად ჩვენ ემიგრანტებს უთხრა. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოში აბორიგენი, ანუ მკვიდრი მოსახლეობის რაოდენობა ნაკლები იქნება გარედან შემოსულ არაბებზე, ინდოელებზე, ჩინელებზე, რუსებზე, უკრაინელებზე, თურქებზე, ირანელებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ხვალზე ეს ძალა შექმნის პოლიტიკურ ძალას, იმიტომ რომ საერთაშორისო სამართლის ნორმებით ეს ასეა ყველგან მიღებული და შეუძლია ამ პოლიტიკური ძალით საერთოდ საპარლამენტო არჩევნებში გაიმარჯოს. და საქართველოს შეუცვალოს სახელწოდება, როგორც სახელმწიფოს, ქართველების სახელმწიფოს. არა და დააკვირდით, მე მინდა ერთის სიახლე გავაჟღერო. ნახეთ, ქართველი, აი ამ სახელწოდებაში ელი არის უფლის სახელი, ქართველი. ქართ კარდველები ვართ ჩვენ, იქ რო კარდუხებს რო იძახიან იქ ბიბლიაში, ეს ჩვენა ვართ, ჩვენ ქართველები ვართ. ამაზე უფრო დაწვრილებით კიდე თავის დროზე 1916-20 წლებში წერდა ბატონ გრიგოლ რობაკიძე თავის გვარს რობაკიძეს და იმას რო იკვლევდა. და ნახეთ, ქართველი და თქვენ გონიათ შემთხვევით არის ეს ელი უფლის სახელი? ან კიდე ნახეთ, რატოა მერე მთავარანგელოზების სახელში მიქაელი, რაფაელი, გაბრიელი, ურიელი, ყველგან ხედავთ ურიელი, ელი. ამიტომ ჩვენ ვართ ღვთიური ერი. და შემთხვევითი არ არის, რომ იესო მაცხოვრის კვართით სვეტი ცხოველშია დავანებული. ამიტომაც ამ ბოროტ ძალებს სწორედ ამ ერის მოსპობა უნდათ. ეს ის ძალებია, რომელსაც ანტიქრისტეს მოყვანა უნდა მბრძანებლად მსოფლიოსი. და უპირველესად უნდათ, რომ ეს ერი, ღვთისმშობლის წინხვედრი ერი, გაანადგურონ, გააფარჩაკონ, დააჩიაონ,
და პირველი ამის გამანადგურებელი რა არის? მომავალი თაობის მოსპობა. მომავალი თაობის მოსპობის რამდენიმე გზა ქალბატონმა თინამ ბრძანა, მე უდიდეს პატივსაცემ ქალბატონ თინას დიდი ღვაწლი აქვს მას, როგორც მომავალი თაობის, ასევე ჩვენი ჯანდაცვის სისტემის გაჯანსაღებ და გადარჩენისათვის. პირველი, ტვინების გადინება, როგორც სკოლებიდან, ასევე უმაღლეს სასწავლებლებიდან, ასევე დოქტორანტურიდან. არავითარი ხელშეწყობა არა დოქტორანტებს და არავითარი ცნობილ პიროვნებს აეხლა, მაგალითად, ჩემამ უახლოესმა მეგობარმა ეკა კვანტალემა AUFM-ის საერთაშორისო კონფერენციაზე ფრანკოფონიის პირველი ადგილი აიღო. აი ვინ დააფასა რომ მე ტელევიზიამ გააჟღერა, რომ ესე იგი თავისი დისერტაცია, სადისერტაციო თემა ესეთი ისაა, ფრანკოფონიის AUFM-ის იმას კონკურსი მსოფლიო დონის. სამ წუთში უნდა წარმოადგინო სადისერტაციო თემა. წარმოგიდგენიათ? თავისი სიახლები და ყველაფერი. მთელი მსოფლიო მონაწილეობს, ეს არის გრანდიოზული, ნუ. და აი ამ გოგონ გაიმარჯვა. და ეს არის ცნობილი პოეტი და მთარგმნელი და ლექსად წარმოადგინა ფრანგულ ენაზე თავისი სადისერტაციო თემა, საკმაოდ რთული თემა აქვს, რასინის შემოქმედების ბიბლიური და ანტიკური მოტივები. წარმოედგინეთ, აი გაოცებულები იყვნენ და პირველი ადგილი მერე. არავითარი აქ ახლა თუ ამ რაღაცა წარმოგიდგენ აქ ინფორმაცია კი არა, ესე იგი აი ხელხელუნა საგოგმანებელ მომენტებს. ახლა ამას წინათ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში იყო მართვის სისტემების და ინფორმატიკის ფაკულტეტის მიღწევათა გამოფენა. იქ ისეთი აღმოჩენები წარმოაჩინეს აი აზმავი ფარაშვილმა და სხვებმა და სხვებმა პროფესორებმა, რომ მსოფლიო დონის შედევრები აღმოჩენების. არა აქ ხელშეწყობა არაფერი. ის კაპიკებია ის, რასაც ისმით, ან ვიღაცა უცხოელი მოვა და გადაუხდის რაღაცას და წაიღებს ამ ყველაფერს და ეს ხალხი ისევ რაღაცა 800 ლარზე თუ 1200 ლარზე მუშაობს და ახლა დღევანდელი $100 სისტემაში გადაყვანა რამდენია ეს, ხო? 300, 400, 500 დოლარი თუ ევრო. სხვათაშორის აი ამაშია საქმე, ანუ სახელმწიფო პოლიტიკა განათლების არის ანტიქართული. უფრო მეც ვიტყვი ახლა. ეს LGBT პროპაგანდა. LGBT პროპაგანდა ისეთი, ესე იგი, ის გახადეს რაღაცა მართლა სახელმწიფო პოლიტიკის დონეზე აიყვანეს, რომ თუ ამას ესე უყურებ ამრეზით, შენ ქვეყნის მოღალატე ხარ და ევროპის წინააღმდეგ ხარ. ერთი მინდა უთხრა ჩვენ ტელემაყურებლებს და საერთოდ ყველას, საქართველო ევროპასთან იყო თავისი კულტურული ქრისტიანული ღირებულებებით ახლოს, იმ რაინდულ ევროპასთან და არა პედერასტების ევროპასთან, არა სოდომისტების ევროპასთან და არასდროს არც დიდგორი, არც მარტყოფი, არც ქსნის ომი, არც სხეტატაშისკარის ომი პედერასტებს არ მოუგიათ. ეს იყო განათლებული, გულანთებული რაინდი ხალხი, მამრები და ეს ყველაფერი ხდება შეგნებულად. ისევ განათლებას დაუბრუნდეთ. ნახეთ, მიდის ტელეზომბირება მომავალი თაობის, რომელიც აშკარად დაიწყო ჯერ შევარდნაძემ 2000 წლებიდან და შემდეგ გააგრძელა და გააძლიერა სააკაშვილმა. ნახეთ, რას ვამბობ? ის სატელევიზიო ტელეფილმებში ქართველი მამაკაცის, ანუ მამრის სინდრომი იყო დაჩიალებული. მომავალ თაობისთვის რომ გასაგები იყოს, დაჩმორებული. რომ აი ეთიკი კინები გააკლდათ, რომ აი ამ ფილმებში მამაკაცი იდეალი კი არ ყოფილიყო ესეთი, აი გაქათმებული მამრის ფენომენი შემოიტანეს. გაქათმებული და აი ეს ყველაფერი შეგნებულად ხდება, არ გეგონოთ, რომ უფრო მეც ვიტყვი. უნივერსიტეტში, ხო, სამუშე არა რექტორი. ესე იგი, ვრცელდება LGBT ისეთი, რა ქვია, ბროშურები. რატო ხმას არ ავინარიღებს? შეიძლება ივანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტში, ივანე ჯავახიშვილი, რომელიც ბრძანებდა, რომ ეროვნული ფესვების გასაძლიერებლად სწორედ ისეთი უმაღლესი სასწავლებელია საჭირო, როცა ეს იდეა დაება და მას და განახორციელა კიდევაც ბოლომდე,
რომ განათლებული თაობა უნდა მოვიდეს, რომ მან არ დაიბიწყოს თავისი წინაპართა ტრადიცია და ზოგად საკაცობრიო კულტურული ღირებულებები. ეს არის ზოგად საკაცობრიო კულტურული ღირებულება, სოდომიზმი? ჩვენ ბიბლიიდან ვიცით სოდომის, გომორის, სეგორის განადგურება რატომ მოხდა. ან გარდა განათლებისა და იდეოლოგიის პროპაგანდისა, აქ არის უფთა სამედიცინო ჩარევის პრობლემა. შენ გახსოვს და მოსახლეობის ნაწილს, ვინც გაანძრია ტვინი, ახსოვს, მე რამდენი წელიწადია გამოვდივარ აი ამ პაპილომა ვირუსის საწინააღმდეგო აზრაზე, პაპილომა აპერია პირზე. და მიდის ახლა თავგადაყლული პროპაგანდა, განსაკუთრებით აი ამ სამიტის მერე. რა შეეხა საქმე? უკვე ხო ყველასთვის, ვინ ცოტათი მაინც აზროვნებს, ცხადია, რომ ეს არ არის ვაქცინა, ეს არ არის დაცვა რაღაცისგან, ეს არის წამალი, რომელიც უნდა გაუკეთდეს ყველა ახალგაზრდას, ანუ ყველა შობადობის სურველ შემძლე ასაკის ადამიანს. 9 წლის ბავშვებიდან ერღვევათ ჰორმონალური ფონი, აი თუმცა მასთან არაფერ შუაში არ არის, მაგრამ პირდაპირ კავშირშია. და გამოყავთ ახალი ჯიში და შეხედე, ეს ვაქცინა, ან ეგრეთ წოდებული ვაქცინა, ანუ ეს წამალი მოიგონეს 2006 წელს. და გააკეთეს ის, დაარქვეს მას ოქროს გრაალი, იმიტომ ის გახადეს ყველაზე შემოსავლიანი და დაუკავშირეს სიტყვიერად და ფსიქოლოგიურად ონკოლოგიას, კიბოს. ჯერ გოგონებს უკეთებდნენ, ახლა ბიჭებსაც დაუწყეს. 2006 წლიდან წამოყევი ამ თაობას. დღეს ვინც არის ლგბტ თაობა და განსაკუთრებით ისინი, ვინც იკეთებენ პლასტიკურ ოპერაციებს, ოპერაციებს სქესის გადაკეთებას გულის, ხომ, და არა გალამაზების, ხომ, ეს ზუსტად ის თაობაა, რომელიც გამოყვანილია ჯიში უსქესო, უსულო, უსქესო, უსამშობლო, უპრინციპო ადამიანების. ადამიანი, რომელიც თავის სქესში ვერ არის გარკვეული და აი პუბერტატის ასაკში ბევრს აქ ხომ ეს საკითხი იდენტიფიცირებას ვერ აკეთებს თავისას, იდენტობას უფრო სწორად ხარ ბრძეძახიან. ეს არის ხელოვნურად ნაწილი იმისა, ანუ გაუნათლებელი ეს ერთი მხარე და მეორე მხარე ფაქტორი პირდაპირ ხოთ მოდით ავადმყოფი. იმიტომ რომ როდესაც 9 წლის ბავშვს გაუკეთებ წამალს, რომელიც ბლოკავს მისი ჰორმონების ჩამოყალიბებას, ან მამაკაცად, ან ქალად, ის გამოდის რაღაც გაუგებარი, ხო, და თავისთავთან აქ იმ საცოდავს კონფლიქტი. ამაშია საქმე. და კიდე მეორე პროპაგანდით უწყობენ ხელს და ძალიან მაღალი არის პროცენტი უშვილობისა ამათში, აი ამ აცრილებში, შეიძლება ალგეტები არ გახდეს, მაგრამ მაინც უშვილო იყოს, იმიტომ რომ ფუნქციები აქვს მოშლილი. და ძალიან დიდი არის კიდე პროცენტი სუიციდების, ანუ თვითმკვლელობის, როცა ისინი რაღაც ასაკს მიაღწევენ და უფრო ღრმად დაფიქრდებიან ცხოვრებაზე და თავიან მდგომარეობაზე. მერე მათ თვითმკვლელობა უნდა თხოვმე ძალიან ხშირად. ესეც კაცობრიობის განადგურების პროგრამა არის, არა მარტო ერის. უბრალოდ თუ კი იაპონელები გამოდიან ამის წინააღმდეგ და მიტინგებს აწყობენ და იძახიან, რომ ეს ყველაფერი საშიშია მათი ერისათვის, რომ მათი ერი განადგურდება, თუ ესე გაგრძელდა აი ამ ვაქცინებით, ამ კოვიდის ვაქცინები იყო, ეხლა პაპილომა არის და კიდე რაღაც X გრიპის ვაქცინებია მოსალოდნელი, რასაც გვიანონსებენ, ხო, იმ პანდემიის. აი წარმოიდგინე, თუ კი იაპონელი ამბობს იმას, რომ ეს ჩვენი ერის განადგურებას გამოიწვევს, ქართველებმა წყნარად უნდა უყუროთ ამას. ძალიან მოკლე დროში გაგვანადგურებს ეს ყველაფერი. დამტოვებენ უშვილო, გაუნათლებელ, პოტენციალ გასული და კიდე ერთი მინდა დავაყოლო რამ, რომ ეს უკვე ჩემი პირადი დაკვირვებაა და რომ ვესაუბრე რამდენიმე ჩემი კოლეგა და მეთანხმა, ვინც არიან ახლა მთელ მსოფლიოში ადამიანები, რომლებიც აანალიზებენ ყველაფერს უფრო ღრმად, ვიდრე ვიწრო სამედიცინო კუთხით, ხო? ქართველების ქორწინებები და შვილების გაჩენა, დაწყვილება ძალიან კარგად გამოდიოდა სლავებთან. აი რუსებთან, უკრაინელებთან, ბელორუსებთან, პოლონელებთან შესანიშნავად, ნუ მეტნაკლებად ფრანგებთან, მაგრამ თითქმის ძალიან ცუდად გამოდის სხვა რასასთან, ზანგებთან. რამდენი ქართველი განსაკუთრებით ბიჭი წავიდა და მოიყვანეს იქ მულატები ან ზანგები და გააჩინეს, ან არ მოიყვანეს და გააჩინეს ბავშვები, ბავშვების უმრავლესობას აქვთ რაღაც დაავადებები სერიოზული და ძირითადად აუტისტები გამოდიან, იცი? აი არავინ არ აღშეღებს ამას, არ ლაპარაკობენ, მაგრამ დიდი ის აქვს. ნუ აი ჩინელებთან და იმათთან არ ვიცი, ვთქვათ, ყვითელ რასასთან მათი ურთიერთობა, მაგრამ ნაკლებად ცნობილია ჯერჯერობით ამის ის არეგო გამოცდილება. უკაცრავ შეგაწყვეტინე. ეს არის ჭყალებში ცივილური კასტრაციის მეთოდი. ზუსტად.
ამ მასონური ძალებისგან შემოგდებული, შემოტანილი და შეგნებული აბსოლუტურად ცირერების გასანადგურებლად. მეთუმეტეს ისეთი რიცხობრივად მცირერი, როგორიც ქართველია, მის გასანადგურებლად 1000 საშუალებას ხმარობენ. თუ შაჰაბასი კასტრაციას იყენებდა მასობრივად და მამელუკებად მიყავდა მერე ესენი, ესენი ადგილზევე აკეთებენ ამ ყველაფერს, როგორც დედრობითის ქესის, ასე მამრობითის ქესის ბავშვებში. მე აბსოლუტურად არამჯერა ამ აცრებისა და მე მაგალითად ვცდილობ, რომ ჩემი შვილიშვილები ისევე არავაცრევინო და ისე გავზარდო, იმიტომ რომ ფაქტიურად არის შეთქმულება ქართველი ერის წინამდებ მიმართული, ამას ხელისუფლება არ ამბობს, არც ჯანდაცვის მინისტრი ბუნებრივი არ ეტყვის, იმიტომ რომ ეს მათ კარიერაზე გაყიდული აქვს, რა გავს მათ რო ეტყვიან სამშობლოს, თორემ ძალიან კარგად იციან მაღალმა ფენებმა რაც ხდება საქართველოში და აი ეს დანარჩენი ყველაფერი ეს ვითომ მოსახლეობის კეთილდღეობისათვის ეს ყველაფერი არის მოგონილი აბსოლუტურად ამ ბოროტი ძალების მიერ, რომელსაც მსოფლიო ბატონობა უნდა და სწორედ ასეთი ახალი ჯიშების გამოყვანა. მაგრამ მე მინდაკითხოთ, რომ საქართველოში სატანა ტახტს ვერ დაიდგავს, ვერც ქრისტე, ანტიქრისტე და ვერც ვერანაირი ბოროტი ძალა. მაგრამ უნებრივია, რომ ჩვენ უნდა გამოვფხიზლდეთ, თქვენ გადაცემა აბსოლუტურად სწორი აქცენტით დაიწყეთ, თუ მოსახლეობის, ანუ საზოგადოების აქტიობა არ იქნება, ჩვენ როგორც სახელმწიფო კრახამდე მივალთ. დიდი მადლობა ჩემო კარგებო ყურადღებისათვის. დიდი მადლობა, რომ მენდობით და ასევე ბატონ ვაჟას ვიცი, რომ ბევრი თქვენთან განიერდობა და შემდეგ გადაცემას მე მიუძღვნი უკვე იმ საკითხს, რომელიც დღეს ასე თუ ისე აიწია, დემოგრაფიის საკითხს და რა კუთხით არის მდგომარეობა ჩვენთან და რა საშველი და რა გამოსავალია ჩვენი და მსოფლიო მასშტაბითაც. ამაზე გვექნება საუბარი. ეს მომავალ ხუთშაბათამდე ზევშვიდობებით ამიტომ. ნახვამდის.